რა მოხდა? გავტრიალდი რა. ესე ავედი? მაღლა სად ხარ? წავედი. ესე ხარ? აუ, არ ვიცი, ვაიმე. რა მომივიდა. რა დამიმართა ბიჭო? ყველაფერი უკუღმა ჩემთან. ეს ქვევით ცა არის და ესე ვით მიწა? ვაიმე, ეს შენი უკუღმა რა მოხდა ბიჭო, გიგი სად ხარ? მეგობრებო. აუ, არ ვიცი რა. არა. ბიჭო, მთელი სამყარო ამოთრიალა უკუღმა ვარ. აბა დაიცა, მეც ხილაკს დავაჭერ, რაღაც ხილაკს დავაჭერ. სად ხარ აბა? ვერ. აი გიგი დაგინახე. მოგეთ მეგობრებო. ხედავ აქ რას აკეთებ. მეგობრებო, მე მეორე ჩემპიონი და დღეს ვთამაშობთ მეგობრებო მაინკრაფტში. უკუღმართ მაინკრაფტს ვთამაშობთ, იმიტომ რომ მთელი სამყარო არის უკუღმა მეგობრებო. და მოკლედ ჩვენი დღევის მიზანი იქნება რომ მაინკრაფტი ესე უკუღმა მაინკრაფტი დავხუროთ მეგობრებო. და თქვენ თუ მოგწონთ მეგობრებო ესეთი ბევრი ვიდეო თუ გინდათ გადავიღოთ. ბევრი ესეთი უცნაური ჩელენჯები გავაკეთოთ მეგობრებო, აი უკუღმართი მაინკრაფტის დახურვა როგორიც არის მაგალითად. უეჭველი დაალაიქეთ ეს ვიდეო მეგობრებო, მინიმუმ 3000 ლაიქზე ავიყვანოთ და ხო მერე დავხურავთ მარჯვენა ისა გვერდულ მაინკრაფტს დავხურავთ რა. ხო მარცხენა მაინკრაფტი, მარჯვენა მაინკრაფტი, უკუღმა მაინკრაფტი, წაღმა მაინკრაფტი. მოკლედ ესე იგი პირველი მაინკრაფტი რასაც ჩვენით არის ხის მოჭრა მეგობრებო. ხის მოჭრა, მაგრამ ძალიან რთულია, ნახე. ეხა აქ ნახეთ, ერთადერთი ყველაზე რთული რაც ნახე, ბლოკს რო ტეხავ ზევით ვარდება, ე. შენ მანდ როგორ ჩახვედი? მაგას ვიძახი. როგორ ჩავედი კი არა, როგორ ავდივარ. ხო მოკლედ მეგობრებო, ეხა თქვენ ხო გონიათ რომ ვიყურები ზევით რეალურად რა. მოკლედ ეხა დავკრაფტოთ კრაფტი. კრაფტი მთელი უკუღმა ბიჭო, ნახე ინვენტარშია ჩემთან. მოკლედ ავხდეთ ესე. რა უკუღმართი სამყაროა მთლიანად. და ესეთი რაღაც გავაკეთოთ, დავკრაფტოთ ეს. და მოკლედ ბლოკებით მოკლედ ესეთი რაღაცების გაკეთება მოგვიწევს მეგობრებო ყოველთვის რა ანუ კი. ეს ზევით აშენა. გაიწევ ჯუმბრი, გაიწევ. აუ ძალიან ის არის. ტვინის ჭამა. რთულია რაღაცნაირად. მოკლედ აი ესე გავცდეთ, აი ესე, აი ესე. აუ თვალში. აი ესე, აი ესე და всё მოკლედ ეხა რა იდეა მაქვს იცი? მიწაში შევძვრები და ის იქნება რა, აღარ გადმოვარდები. всё აი ესე. აი ესე, ესე მოკლედ მეგობრებო, აი ესე. ოპა, რაღაც ქევი ვიპოვე. აქ გავთხართ რო ცოტა. აუ, რა მაგარი რაღაც ქევი იხა. და მოკლედ ეგ არის რა ძალიან აუ, წვერა ქვიც კი უკუღმა მიჭირავს ხელში ამას მეგობრებო, ინვენტარში გააკვირდეთ. ჩვენ მთავარი მიზანი რა არის? და დაჟე ხელშიც უკუღმა მიჭირავს ბიჭო, ნახე, ხელშიც უკუღმა მიჭირავს. ჩვენი მთავარი მიზანი არის მაინკრაფტში რაც შეიძლება ძლიერ ძალიან განვითარდეთ რა, რაც შეიძლება ძალიან განვითარდეთ. რო და დრაკონი ნუ დრაკონს თუ მოკლავთ, მოკლავთ რა თუ ერა და არც ეგ არ იქნება დიდი პრობლემა. აუ ნახე სად დაიყარა ბიჭო ჩემი ისინი. დაიცა აი მიწა ადის, მიწა ზევით იყრება მეგობრებო ყველაფერი, ეს რა არის? ოპა, ზევით უნდა ათხარო, რომ ქვევით ჩათხარო, ეგეთი რაღაცა. ხო, რაღაც უცნაური მაინკრაფტია, მაგრამ აქ სამაგერად დაიმონდებს უფრო აუ, ნეტა ზომებიც ცხვარიც ეგეთია, ე. არა, ზომები ის იდეაში აქ არის ქევიდან ამოსასვლელი მეგობრებო, მაგრამ ჩემთვის ესეთი ცუდი რაღაცაა, რომ ყველა შხვარი ვბრძოლოთ, ე. რეალურად არის ქევიდან ჩამოსასვლელი. ვის ერთმანეთს? ხო. რა, დრაკონი მოვკლათ ერთმანეთზე მეგობრებო, თუ გინდათ მე და გიგი შევეჯიბროთ ესეთ მაინკრაფტში. დაალაიქეთ და 3000 ლაიქზე გვერდულ სამყაროში შევეჯიბროთ.